ზაფხული ჰაერის მაღალი ტემპერატურის გამო განსაკუთრებით ხანძარსაშიში პერიოდია. ამასთან დაკავშირებით პრევენციული ღონისძიებები ყოველწლიურად ხორციელდება. ხანძარსაშიშ უბნებსა და იმ ტერიტორიებზე, რომლებიც განსაკუთრებით დატვირთულია ტურისტულ სეზონზე, ეროვნული სატყეო სააგენტო ყოველწლიურად მთელი ქვეყნის მასშტაბით საინფორმაციო გამაფრთხილებელ ნიშნებს ანთავსებს. დაიცავი ტყეში ქცევის წესები. ამ საინფორმაციო ბანერზე ტურისტებს საშუალება აქვთ QR კოდის საშუალებით გაეცნონ ტყეში უსაფრთხოების წესებსა და აკრძალვებს. საინფორმაციო ბანერი მთელი ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო ტყეში 350 ადგილზე განთავსდება. საინფორმაციო გამაფრთხილებელ ბანერებს ვანთავსებთ ტყეში, სადაც არის ტურისტულად დატვირთული ადგილები. საზოგადოების ცნობიერების ამაღლება არის ეროვნული სატყეო სააგენტოსთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. მოგეხსენებათ, დაუდევრობით ხდება ხშირად ხანძრები, რაც გამოუსწორებელ შედეგებს იწვევს. ჩვენთვის ამოცანა არის თავიდან ავივირდოთ სავალალო შედეგები. როგორც ჩანს, კიდევ არსებობენ ადამიანები, ვინც ტყეში მოქცევის წესები ბოლომდე არ იცის, ან კარგად არ იცის. ამისთვის ჩვენ გავანთავსეთ საინფორმაციო აბრები, შეგიძლიათ ან აბრაზე გაეცნოთ, ან QR კოდით გადახვიდეთ სპეციალურ ვებგვერდზე, სადაც დეტალურად აგიხსნით ეს ინტერნეტ გვერდი, როგორ უნდა მოიქცეთ ტყეში. ეხლა ძალიან საშიში პერიოდი მოდის ხანძრებისთვის და ყველას უმორჩილესად ვთხოვთ გაუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას.